თბილისში ავსტრიის პრემიერ-მინისტრის განმარტებას ელოდებიან. სებასტიან კურცის მოსაზრებით ევროკავშირის ლტოლვილთა მიმღები ცენტრები გაერთიანების ფარგლებს გარეთ უნდა განთავსდეს. კონკრეტულად სად? გერმანული გამოცემისთვის მიცემულ ინტერვიუში კურც მაგალითად სხვა სახელმწიფოებთან ერთად საქართველოც მოყავს, თუმცა კონკრეტულად რა მოდელზე შეიძლება საუბრობდეს ავსტრიის პრემიერი საქართველოს ხელისუფლებისთვის უცნობია. დეტალების გარკვევას ავსტრიაში საქართველოს ელჩი ცდილობს. ჭირდება ცენტრები ლტოლვილებისთვის ევროკავშირის გარეთ, რომლებიც ლტოლვილთა საკითხებში გაეროს უმაღლეს კომისარიატთან ერთად იფუნქციონირებს. კონკრეტულად სად იქნება ასეთი ცენტრები, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არ არის. ესეთი ობიექტები შეიძლება იყოს ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა მაგალითად საქართველო, ეგვიპტე ან დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნები. ეს განცხადება სებასტიან კურცმა საქართველოში ვიზიტიდან ზუსტად ერთ თვეში გერმანულ გამოცემა ბილდთან გააკეთა. კონკრეტულად რა ტიპის დაწესებულება იგულისხმა, ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრმა კურცს არ განუმარტავს. თუმცა მისი ეს განცხადება ქართული მხარისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. მე არ ვიცი რა გახავთ ამის საფუძველი, რადგანაც სებასტიან კურცის ვიზიტისას საქართველოში არც ერთ დონეზე და არც ერთ ფორმატში ეს საკითხი განხილული არ ყოფილა. ალბათ თავად განმარტავს, რის საფუძველზე გააკეთა განცხადება. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენს დღის წესრიგში ეს თემა არ დგას. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ამ დრომდე აღნიშნულ თემაზე საუბარი არც ერთ ოფიციალურ შეხვედრაზე არ ყოფილა, მათ შორის არც საქართველოში სებასტიან კურცის ვიზიტის დროს. ევროკავშირის ტერიტორიაზე მყოფი მიგრანტების საქართველოში გადანაწილების საკითხი არც ერთ დონეზე, არც ერთ ფორმატში, არც ერთ შეხვედრაზე არ ყოფილა განხილული. არ ვადასტურებთ ინფორმაციას, რომელიც გავრცელდა დღეს და რომელიც გულისხმობს თითქოს საქართველოში გეგმებოდა მიგრანტების ნაკადის შემოყვანა. ეს ასე არ არის, ეს საკითხი არ განიხილება. უქმე დღის მიუხედავად საკითხში გარკვევას ცდილობს ავსტრიაში საქართველოს საელჩო. კონსტანტინე ზალდასტანიშვილი კურცის განცხადებასთან დაკავშირებით ავსტრიულ მხარესთან მომავალი კვირიდან კონსულტაციების დაწყებას გეგმავს. მე მიჭირს ახლა თქვენ რამე გითხრათ კონკრეტულად რა იგულისხმა ავსტრიის საგარეო საქმეთა ფედერალურმა მინისტრმა. ჩვენ მომავალი კვირიდან დავიწყებთ კონსულტაციებს ავსტრიულ მხარესთან და ამ კონსულტაციების დროს დადგინდება თუ რა თან გვაქვს საქმე. აქტუალურია თემა, ამაზე საფიქრალია, თუმცა რაც თქვენ მკითხეთ მე რომ ავსტრიულ მხარეს ჩვენთან განუხილია თუ არა, მე გიპასუხებ, რომ ავსტრიულ მხარეს ეს საკითხი ჩვენთან არ განუხილია. ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას გამოხმაურება მოყვა რუსეთის ფედერაციაშიც. სააგენტო რია ნოვოსტისთან საუბარში რუსეთის ფედერაციის საბჭოს თავმჯდომარის მოადგილემ ფრანც კლინცევიჩმა აღნიშნა, რომ ეს საკითხი რუსეთის ინტერესებს ეწინააღმდეგება. ჯერჯერობით ეს არის საქართველოს რეაქციის შემოწმება. მაგრამ შემდეგ ამას შესაძლოა მოყვეს უფრო კონკრეტული წინადადებები. ცხადია, ევროკავშირის ქვეყნები ეცდებიან შეძლების დაგვარად სწრაფას იქითკენ, რომ ჩამოიხსენ საემიგრაციო კრიზისის ტვირთი და ის სხვას გადააბარონ. ახლო აღმოსავლეთიდან დევნილთა მიგრაციის საკითხი გაეროს და ევროკავშირის სამიტების ერთ-ერთი მთავარი თემაა. მიგრანტთა კრიზისი, ასე უწოდებენ ევროპელი ლიდერები, შექმნილ ვითარებას. გასულ წელს გაეროში პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მაღალი რანგის შეხვედრაზე, რომლის თემაც დევნილთა და მიგრანტთა გახშირებული გადაადგილებები იყო, აღნიშნა, რომ საქართველოს თავშესაფრის მოთხოვნით 4000-ზე მეტმა ადამიანმა მიმართა. დაუშვებელია მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე თვალის დახუჭვა. ჩვენ უკვე მივიღეთ 4000-ზე მეტი თავშესაფრის მაძიებელი ადამიანის მოთხოვნა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. იძულებით გადაადგილებულ მოსახლეობას ქართული უნივერსიტეტები სთავაზობენ სპეციალურ საგანმანათლებლო პროგრამებს. ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ განათლების სფეროში დახმარების მიწოდებას დაინტერესებულ მხარეებთან ერთად. ოფიციალური მონაცემებით მხოლოდ 2015 წელს ევროპის საზღვარი მილიონზე მეტმა მიგრანტმა გადაკვეთა. უმრავლესობამ ევროპულ ქვეყნებში ჩასვლა ზღვით შეძლო. მიგრანტთა ძირითადი ნაწილი სირიის მოქალაქეა, რომელიც ქვეყანაში მიმდინარე საომარ მოქმედებებს გაექცა. 2016 წელს ეს რიცხვი კიდევ გაიზარდა. ევროპაში მიგრანტთა ძირითადი ნაწილი ბოლო წლების განმავლობაში თავს გერმანიას აფარებს. საერთო ჯამში კი ევროკავშირის წევრი ქვეყნები მილიონზე მეტი მიგრანტის თავშესაფრად იქცა. რაც შეეხება საქართველოს, ამ დროისთვის ოფიციალური მონაცემებით საქართველოში უცხო ქვეყნიდან დევნილის სტატუსით რამდენიმე ათეული ადამიანი სარგებლობს.